აი ველოდებით ეხლა კლიენტს, რომელიც წუთი წუთზე უნდა მოვიდეს უკვე, ვეხმარებით უძრავი ქონების ტრანზაქციაში, აშშ-ის მოქალაქე არის და სურს შეიძინოს ბინა თბილისში პრესტიჟულ კორპუსში და რა თქმა უნდა საგრძნობ თანხაზე არის საუბარი, ამიტომ ჩართეს იურისტები, ჩაგვთეს ჩვენ და ჩვენ უზრუნვეყოფთ ამ ტრანზაქციის უსაფრთხოებას, კომფორტს ორივე მხარესთვის. აი გუშინ გვითხრეს და დღეს უკვე გვაქვს მზად bez ხელშეკრულება, რა თქმა უნდა, დეტალები შევამოწმეთ ბინა, შევამოწმეთ კომუნალური გადასახადები, ყველაფერი ასე შემდეგ და ასე ვთქვათ, ასევე გვაქვს კომუნიკაცია მეორე მხარესთან იმისათვის, რომ ეს პროცესი რაც შეიძლება უმტკივნეულოდ და უსაფრთხოდ შედგეს ორივე მხარესთვის. ძალიან ბევრი ნიუანსი არის იმისათვის, რომ ეს ყველაფერი იყოს იდეალურად შესრულებული და ჩვენ მივყვებით მაქსიმალურად ყველანაირ საუკეთესო სტანდარტს. ყველას წარმატებები და LTA-ს მოგმართეთ თუ დაგჭირდათ იურიდიული მომსახურება საქართველოში ან საგადასახადო. მოურჩით შეხვედრას, გამოვიფიტეთ, დავიღალეთ. ასეთი არის იურისტის საქმე, მაგრამ რაღაცაზე შევჯერდით, სადღაც ძალიან დავეხმარეთ ჩვენს კლიენტს და ველოდებით შემდეგ ნაბიჯებს. შეიძლება ითქვას გარკვეულწილად, რომ პოტენციურად გადავარჩინეთ კიდევაც კლიენტი, რაღაც გარკვეულ გაუგებრობას და ეხლა მზივართ რაღაცებზე კიდევ მუშაობთ მე და მერი ტოგონიძე. ხო და მოკლედ ველოდებით შემდეგ ნაბიჯებს, რომ უკვე დავასრულოთ უძრავი ქონების ტრანზაქცია, რომელიც მოითხოვს რაღაც დამატებით პროცედურების გავლას. საკმაოდ ვრცელი შეხვედრა იყო, ბევრი ადამიანი იყო ჩართული და უძრავი ქონების ტრანზაქციები განსაკუთრებით ესეთ მსხვილ ქონებაზე არის ხოლმე არ არის მარტივი ამბავი რა. მაგრამ ჩვენ ამას შევძლებთ. ყველას ბედნიერი დღე.